მოგესალმებით, ბათუმის ბრენდერიდან. Დღეს ყავს ძალიან საინტერესო მოდელი. მოდელი, რომელსაც ძირითად შემთხვევაში არაფერს არ უკეთებენ, არ ერევიან ამ ავტომობილის ვიზუალში და ნუ პრაქტიკული დანიშნულებით იყენებენ, ესე ვთქვათ რა. ყიდულობენ, კარგად ხმარობენ და შემდეგ ისევ ყიდიან ან ამტრევენ ან აგდებენ. Am automobilis mflobeli ძალიან დიდ პატივს უწევს საკუთარ მანქანას, გადაწყვიტა რომ მოეყანა ბრენდერში და შეექმნა ყველაზე გამორჩეული ვიზუალი. Ანუ ამ ვიზუალით ეს მოდელი საქართველოს არ იმის. Არ არის აუცილებელი ავტომობილი იყოს ძვირადღირებული, შესაძლებელია ბიუჯეტური ავტომობილიდანაც მივიღოთ გამორჩეული ვიზუალი. Ამაში თავარია გვიხმარდეს ჩვენი მოდელი და პატივს უწევთ მას. აქედან გამომდინარე ხა ერთად ნახოთ რადევს შავ ქუჩში. Ყველაზე გამორჩეული ტიანა მთელ საქართველოში. ეხლა გავიაროთ ჩვენი Nissan Tiana დეტალურად თუ რა შექმნა ბრენდერის გუნდი. პირველ რიგში შექმნა ძალიან არასტანდარტული ვიზუალი, გამორჩეული და მითუმეტეს ტიანისთვის ძალიან დახვეწილი. Რომელიც ნუ ნებისმიერ მოდელს დაამშვენებს, რა თქმა უნდა. Და დეტალებზე გადავიდეთ ახლა. ეხლა ცხაურა გაკეთა პრემიუმ ხარისხის კარბონით, რომელსაც აქვს 8 წლიანი გარანტია. იგივე კარბონით გაკეთდა დამატებები, რომელიც ძალიან სპორტულ ვიზუალს აძლევს ჩვენ ავტომობილს. ფარები შავი იყო, მაგრამ გადავწყვიტეთ, რომ მარცხენა და მარჯვენა ფერი არის განსხვავებული. მარჯვენა ყოფილი იყო წითელი. Sremli და მარცხნივ დაგვატოვებინა შავი სრემლი. ეხლა გადავიდეთ სარკემზე. Სარკემ მთლიანად ჯდება ავტომობილის ვიზუალში და ძალიან გამორჩეულ დიზაინზე აწყობა. ეს რაც შეეხება ეს მიხრიზა ცეცხლები თუ სრემლები თუ რა ქვია ზუსტად არ ვიცით, სახელი ვერ მოიფიქრეთ სიმართლე რო თქვა, მაგრამ ძალიან ხდება. რაც შეეხება შადოლაინებს, აქ ყველგან იყო ნიკელები, სახელურიც იყო ნიკელის და ყველაფერი გაკეთდა პრემიუმ ხარისხის შავი მატი ფირით. ალბათ ყველანი დამეთანხმებით, რომ ჩვენი Nissan Tiana ერთ-ერთი გამორჩეული ავტომობილი გამოვიდა მთელს მსოფლიოში. Google-ზეც ვერ ნახავთ მსგავს გაკეთებულ Tianas, ანუ ესეთ ჩარევებით, ესეთ აგრესიულს და ესეთ დახვეწილს. უღრმესი მადლობა ბრენდერის გუნდს ამ სილამაზის შექმნისთვის, ამ ხარისხის დადებისთვის და ემოციებს ნახავთ ვიდეოში.